შეხვედრა ჩაის ფაბრიკის ნანგრეევბთან ახალი მემარჯვენეების საარჩევნო კამპანიას განაგრძობენ ახლების ლიდერი დავით, გამყრელიძე და ოზურგეთის პარტიის მაჟორიტარობის კანდიდატი ლევან კალანდაძე ამბობენ, რომ წლების წინ ოზურგეთში 61 საწარმო ფუნქციონირებდა, სადაც ათასობით ადამიანი იყო დასაქმებული. დღეს კი ადამიანების დასაქმება მხოლოდ საბიუჯეტო ორგანიზაციებშია შესაძლებელი და ისიც მხოლოდ ხელისუფლების მომხრეებისთვისაა შესაძლებელი, შესაძლებელი ოჯახის სოფლად და ქალაქად. გამყრელიძემ ამურჩევლებს პარტიის წინა საარჩევნო პროგრამა დააცნო. შრომის საშუალებაც და ჩვენ გვინდა დღეს აქ წარმოვადგენთ ის კონკრეტული გეგმა, რომლის მიხედვითაც შესაძლებელი იქნება, რომ მინიმუმ თითო სოფელში, მინიმუმ თითო დასახლებულ პუნქტში ერთი საწარმო მაინც იყოს, რაც მოგვცემს შესაძლებლობას, რომ ოჯახში იყოს 1-2 დასაქმებული ადამიანი, რაც უნდა გახდეს საფუძველი იმისა, რაც არის ჩვენი პროგრამის მთავარი მიზანი: შესაძლებელი ოჯახი სოფლად და ქალაქად. დღესდღეობით როგორც ყველა საქართველოს ყველა რეგიონი, ისეა ჩვენი კუთხეც გაჯერებული და ისეა ჩვენი კუთხიდან ხალხი წასული.